2011 წლის მსოფლიო თასიდან 2015 წლამდე ბორდგოლოსნებს პირველი რანგის გუნდებთან მხოლოდ ორი ტესტი ჰქონდათ. როგორც საქართველოს რაგბის კავშირის პრეზიდენტმა გია ნიჟარაძემ ინტერვიუში აღნიშნა, არც თუ სახარბიელო ტენდენცია შეიცვლება და მომავალ 3 წელიწადში ქართველ მორაგბეებს ძლიერი მეტყეები არ მოაკლდებათ. მისი თქმით პრაქტიკულად გადაწყვეტილია, რომ ბორდგოლოსნები უელსის, შოტლანდიის, არგენტინის, სამოას, ფიჯის, ტონგას, იაპონიის, კანადისა და აშშ-ს ნაკრებ გუნდებს დაუპირისპირდებიან. შოტლანდიელებს ქართველები ერთადერთხელ 2011 წლის მსოფლიო თასზე შეხვდნენ და მატჩი 9-ქულიანი სხვაობით 15-6 დათმეს. არგენტინელებთან უფრო ხანგრძლივი ისტორია გვაკავშირებს. მათ 4-ჯერ ვეთამაშეთ და 4-ივე შეხვედრა წავაგეთ. ასევე ნეგატიური ბალანსი გვაქვს კანადელებთან. კერძოდ გამოვლილი 5 შეხვედრიდან ბორჯგალოსანთან გამარჯვებით მხოლოდ 2 დასრულდა. ამერიკის შეერთებული შტატების დამარცხება 4-დან მხოლოდ 1 მატჩში მოახერხეს 19-17. ანალოგიური სტატისტიკა გვაკავშირებს იაპონიასთანაც. კუნძულელთაგან ქართველებს ნეგატიური ბალანსი მხოლოდ ფიჯისთან აქვთ, რომლებსაც ერთადერთხელ თბილისში შეხვდით. სამოასთან პირველად 2003 წლის მსოფლიო თასზე მოგვიწია დაპირისპირება, როდესაც ქართული რაგბი პირველ მნიშვნელოვან ნაბიჯებს გამდა და ის მატჩი სამოელთა გამარჯვებით დასრულდა. რევანში 2013 წელს თბილისში გამართულ მატჩში ავიღეთ. ტონგასთან სულ 4-ჯერ ვითამაშეთ და 2-2 მოგება გვაქვს, თუმცა ამ შეხვედრათაგან უმნიშვნელოვანესში 2015 წლის მსოფლიო თასის ჯგუფურ ეტაპზე გამარჯვება ქართველებმა მოიპოვეს. განსაკუთრებით აღსანიშნავია მოსალოდნელი მატჩი უელსთან, რომელთანაც ჯერ არასდროს ვითამაშია. ამასთან სავარაუდოა, რომ საქართველოს ნაკრებს თამაში ახალზელანდიელ ბარბაროსებთან და მაორებთანაც მოუწევს. Length no problem. Direction no problem.